Borjomshi Silamazis Khidze Phekhit Savali Natsili Ukve Meoret Dazianda. Aghnishnulis Shesakheb Foto Masala Telekompania Borjomis Facebook Gvertsets Gamoaqveqnes. Municipalitetis Gamgeobashi Atskhadeben Rom Am Adgilze Tskhenebma Gaiares. Savalma Natsilma Datvirtvas Ver Gauzlo Da Randomimi Adgilze Chatqda. Gamgeblis Moadgile Vakhtang Ochkhikidze Adgilobrivebs Aptkhilebs Rom Khidze Pirutqvit Gavlas Moeridon. Tskhenit Ragats Mdzime Tekhnikit. Zrochit, ამეჩით ნუ გადმოხვალთ ამ ადგილზე, გაუფრთხილდით თქვენს ქონებას. Ეს არის თქვენთვის გაკეთებული და თქვენთვის იქნება მთელი ცხოვრება. თვითმხილველებმა გითხრეს დაახლოებით სამ ცხენს გადაურბენია ზედ და ნუ ეხლა ცხენს ნალები აქვს მოგეხსენებათ და შეიძლება ესაც გადარბოდა რაღაც დაზიანება მოხდა. მთლიანად ჩავარდმევა ცხენი, შემდეგ ამოიყვანეს და კიდე დაზიანდა ერთად წერა. Borjomshi Silamazis Khidis rehabilitatsia mimdinare tslis tebervalshi dasrulda da masze byudzhetidan 113000 lari daikharja. Khidis gakhsnidan zustad ert tveshi phekhit savali natsili dazianda. Amave periodshi dafiksirda sva khidebze tsklav phekhit savali natsilis dazianebis shemtkhovebi, sadats analogiuri kharisxis masalaa gamoqenebuli. 7 marts momzadebul siuzhetshi gamgeobis mshenoblobaze zedamkhedvelobis samsakhuris uprosma ganatskhada rom khidis phekhit saval natsilze dagebuli masala kharisxia. ვანდალები დადიან ქალაქში. Უკვე მეორე შემთხვევაა, როდესაც ზუსტად ესეთი ფაქტი მოხდა. გამორიცხულია ამის გატეხვა, თუნდა თუნმეს ეჭვებარება, ცადოს თვითონ თუ რაღაცას მოუხერხებს ამას. Ეს არ არსებობს ფეხით სავალი, ამაზე 10-15 ტონაა გათვალისწინებული. Არ ამგონია რომ 10-15 ტონა იყოს, არ ვიცი რეალურად. თქვენ იმას სამსახურთან ну тут ხა ესე იგი მასე იქნება, იმიტომ რომ ექნებათ ალბათ შესაბამისი ინფორმაცია და ესე ჰაერზე არავინ არ საუბრობს არასოდეს და უბრალოდ შეიძლება ისეთ მომენტში მოხდა ისეთ ადგილზე რომ დაზიანდა და შემდეგ ძლიერი გადარბენის შემდეგ თუ დატვირთშევს სამი წენი ერთად გადარბოდა და საერთოდ ხიდით შეიძლება დაინგრეს, შესაძლოა წყობრი მოძრაობით გადადიხარ, იმიტომ რომ ხიდს აქვს თავისი ვიბრაცია. გამგებლის მოადგილის ვახტანგ ოჩხიკიძის განცხადებით საქმე სახელმწიფო ქონების განზრახ დაზიანების მუხლით აღიძრა. დაზიანებულ ნაწილს ამ ეტაპზე შეაკეთებს მუნიციპალიტეტი. მიმდინარეობს მოკვლევა და შემდეგ გვეცოდინება ყველაფერი. ანუ არ ვიცით ვინ არის ტია. ადგილობრივი არ არის ადგილობრივი. ვერ გახსენთ მაგითაც პასუხს არ ვიცით. ვახტანგ ოჩხიკიძე აცხადებს, რომ მუნიციპალიტეტი ხიდის დაზიანებულ სავალ ნაწილს კვირის ბოლომდე შეაკეთებს.